Ახალ სოფელში მშენებარეთ მინდა გიორგის სახელობის ეკლესიის გუმბათის ჩამონგრევის შედეგად 30 წლამდე ასაკის ორი ახალგაზრდა გარდაიცვალა ორი კი მრავლობითი დაზიანებით რეფერალურ საავადმყოფოში გადაიყვანეს მედიკოსების ინფორმაციით მათი მდგომარეობა სტაბილურია პირველი სავარაუდოდ არ ვიცი მაგრამ რიზი წაიყვან ლაპარაკობდა კიდურების ტრავმული დაზიანება ჰქონდა დახურული მეორე ადამიანსაც ბარძაყის მოტეხილობა ჰქონდა ძვლის და სისხლდენა ჰქონდა არტერიული შემთხვევა დაახლოებით დღის 4 საათზე მოხდა მაშველები ნანგრევებში მოქცეული ახალგაზრდების გამოყვანას 2 საათის განმავლობაში ცდილობდნენ შენებარე ეკლესიის გუმბათი მთლიანად სადღაც 50 ტონა მასა ჩამოშლილი იყო და ამასის ქვეშ სავარაუდოდ მოყოლილი იყო 4 მშენებელი რაც გავარკვიეთ დღეს გამოძახებული იყო 5 მშენებელი ერთმა მოასრო გრევის დროს გადმოხტომა ანუ გადარჩა 2 საათიანი ოპერაციის შედეგად 2 გამოყვანილი იყო ცოცხლად ეხლა გადაურეკე და თავს კარგად ზნობს და სამწუხაროდ ორი გარდაცვლილი ყავს. როგორც ცნობილია, აღნიშნულ ეკლესიას მრევლის 3 წლის განმავლობაში აშენებდა ადგილობრივების განცხადებით ჭერი მაშინ ჩამოინგრა, როცა იქ ხარაჩოების მოშლა დაასრულეს. უპორებს უღებდნენ ძირიდან. ხმარო მომესმე თან გამოვიქეცი, ნახე რომ ამ მდგომარეობაში ვინმე არ იყო, მხოლოდ ერთი ბიჭის მეტი რომ გვიშველეთ რადაგმე მართავ და ეს იყო და 4 ბიჭი შეთავო. ჯერ კონტაქტი არ იყო ბიჭების შით მომწყრეული და მერე დაეკონტაქტე რომ ესე იგი ცოცხლები მივხვდით რომ ცოცხლები იყვნენ. ალმატურის ხარესხია დაღლული, მე საძიკველიდან კალონი რიგელები არა სასულიზებით. ხო და ესეც თომომ გამოიტანა იგი და დროც არ გასულა იმის და ხმობის პროცესი არა დასრულებული. და რა სამუშაოები იყო დღეს რა? ეხლა იყო გამოხსნითი სამუშაოები, ხსნიდენ. აი როდესაც ჩამოასხეს იმას ხსნიდენ. ოდა ამ დროს მოხდა მე ამბავე. შემთხვევის ადგილზე მაშველებთან ერთად ბათუმისა და ლაზეთის მიტროპოლიტი მეუფე დიმიტრი სასულიერო პირები და ხელისუფლების ყველა შტოს წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. როდესაც მიდის ოპერაცია ბარძაყის არეში ამ მოთხოვნობა და მოხდება მისი ოპერირება, ისა ოპერაცია მოხდება და ყველაფერი ვიგზე, თუმცა ჩართული არა, მობილიზებულია მთელი პერსონალი ჯერჯერობით უცნობია არსებობდა თუ არა შესაბამისი ნებართვა ეკლესიის მშენებლობასთან დაკავშირებით გამოძიება დაწყებულია სასულიერო პირებმა კომენტარის გაკეთებისაგან თავი შეიკავეს.